ჩვენ ახლა შემოგვერთება ბატონი გოგა ხატიაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის სამმართველოს უფროსი და უნდა მოგახსენოთ რომ ამ მიმართულებამ ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა დადო ანგარიშის პრეზენტაცია გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისიის უფროსი სამხრეთ კავკასიაში მხარდაჭერით გამართა და უნდა მოგახსენოთ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე საგამოძიებო რეფორმების წარმატებით განხორციელებისა და გამოძიების ხარისხის ამაღლების მიზნით მნიშვნელოვანია სისტემის შიგნით გამოძიების ხარისხის კონტროლის ეფექტიანი მექანიზმის არსებობა და სწორედ ამ მექანიზმზე უნდა ვისაუბროთ ბატონ გოგა ხატიაშვილთან ერთად კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ის გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის სამმართველოს ხელმძღვანელი ბატონ გოგა რამ განსაზღვრა ამ სტატისტიკის დადება 6 თვიან ანგარიშ გულისხმობ რომელიც დაიდო მიმდინარე წლის ანგარიშზე მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დღეს საზოგადოება სახელმწიფო სტრუქტურის არასამთავრობო სექტორს წარუდგინეთ 2019 წლის პირველი 6 თვის შედეგები ცალკეული ტიპის დანაშაულებზე და ვნახეთ, რომ მნიშვნელოვნად არის გაზრდილი მომართვიანობისა და გამოვლენის მაჩვენებელი. ეს ძალიან კარგი. ეს არის საკმაოდ პოზიტიური და დასაწყისშივე მე მინდა აღვნიშნო მედიის განსაკუთრებული როლი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სწორედ სავარაუდო მსხვერპლებს მოქალაქეებს მედიის საშუალებით მიეწოდებათ ხოლმე ინფორმაცია ამ ფაქტების შესახებ. მარტო ჩვენს გადაცემაში რამდენი მისაუბრია ამ ძალიან ბევრი და საკმაოდ დიდი წვლილი არის შეტანილი თქვენი მხრიდან ამ პოზიტიური მიგნებები დაიდო ამ ანგარიში და გამოიკვეთა და სად არის ასევე ხარვეზები ამაზეც რომ მოკლედ. რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულება გვაქვს გამომძიებლების მხრიდან გაუმჯობეს და დისკრიმინაციის ნიშნის ჩადენილი დანაშაულების გამოვლენის და საქმეებში მოტივის იდენტიფიცირების შემთხვევები. ასევე მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული მომართვიანობა და გაზრდილია მომართვიანობა სექსუალური ხასიათის დანაშაულებში 2019 წლის პირველ 6 თვეში 204 ფაქტი დაფიქსირდა და საბოლოოდ 96 პირი მიეცა პასუხისგებაში სექსუალური ხასიათის დანაშაულის ბრალდებით. განსხვავებით წინა წლისგან სადაც შედარებით ნაკლები იყო. აი ეს რომ განუმარტოთ მაყურებელს, ანუ წელს კი არ იმატა სექსუალურმა შემთხვევებმა, იმართვა მომართვიანობა, ანუ დობა იყო. ორი გარემოებით აიხსნება მომართვიანობის გაზრდა. პირველი ის, რომ საზოგადოების ცნობიერება არის გაზრდილი და მეორე, იმიტომ რომ დობა სამართალდამცავი უწყებების მიმართ არის გაზრდილი და მარტივ მაგალითს მოვიყვა. განსაკუთრებული მომართვიანობა გვაქვს გარყვნილქმედებებთან მიმართებით და ძირითადი ინიციატორები არიან მშობლები. ჩვენ ქონდა ხოლმე პერიოდები, როდესაც ბავშვები უყვებოდნენ მშობლებს და არახმაურებდნენ, არუჯერებდნენ ბავშვებს ოჯახს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უკავშირდება გარკვეულ ინტიმურ სფეროს და ამ მიმართულებითაც 28 პირი მიეცა პასუხისგებაში 2019 წლის პირველ 6 თვეში, რა თქმა უნდა, საკმაოდ პოზიტიური მაჩვენებელი არის, თუმცა ამ მიმართულებით მშობლებს საზოგადოებას კვლავ სჭირდება კიდევ მეტად ცნობიერების ამაღლება. გამკაცდა პასუხისმგებლობა ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის შემთხვევებზე. ერთი პუნქტი, აი რეგიტი გამკაცდა. გამკაცდა სამინისტროს ინიციატივით, რომელიც 2018 წლის ბოლოდან ამოქმედდა და უფრო მკაცრად ისჯება ოჯახში ძალადობის ჩადენის ფაქტი. როგორია ეს? მაგალითად, შემაკავებელი ან დამცავი ორდერის პირველივე დარღვევის შემთხვევაში გათვალისწინებულია სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა. მანამდე მოქმედებდა წესი, რომ ჯერ ითვალისწინებდა ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას და ძალიან ხშირად ვერ მუშაობდა შემაკავებელი ორდერის, ასე ვთქვათ, გამოცდილება, რაც ჩვენ ნახეთ პრინციპში არაერთხელ. პრინციპში ჩვენ უკვე ბოლო პერიოდის გამოცდილება მოგვაჩვენა, რომ განსაკუთრებით რისკების შეფასების ინსტრუმენტის და მონიტორინგის მექანიზმის დანერგვის შემდეგ რო შემაკავებელი ორდერი ძალიან კარგი მექანიზმია დანაშაულის პრევენციის მიზნით. 5000-ზე მეტი შემაკავებელი ორდერი არის გამოცემული 2019 წლის პირველ 6 თვეში და 3000-ზე მეტ ფაქტი არის გამოძიება დაწყებული და საინტერესო მონაცემი ქონდა ჩვენ რომ თითქმის აბსოლუტურ უმრავლესობაში როდესაც ხდება მომართვა და ძირითადად მსხვერპლების მხრიდან ხდება მომართვა იმავე მომენტში ხდება გამოძიების დაწყება და არსებული მდგომარეობის შეფასება. ჩვენ და აი ამ შეფასებაში მე როგორც ვთქვი, შეიძლება მოწმისა და დაზერალებულის კოორდინირების სამსახურს და ესეც მინდა რომ ძალიან კარგად გავიაზროთ, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ რომ გამოძიების ხარისთან ერთად მნიშვნელოვანია რომ გამოძიების პროცესი მოვარგოთ მსხვერპლის ინტერესებზე. ამისთვის ჩვენ შევხვალით მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორის სამსახური, რომლებიც მუშაობენ პრიორიტეტულად არასრულწლოვნებთან, ოჯახში ძალადობის მსხვერპლებთან, სხვა მოწყლად ჯგუფებთან და პრინციპში ამ შედეგებმა გვაჩვენა, რომ 100-ზე მეტ სისხლის სამართლის საქმეებში იყვნენ ჩართულები და ამ ადამიანებს გაუწიეს პირველადი დახმარება, გადაამისამართეს სხვა სახელმწიფო სერვისებში, თავშესაფრებში და მაგალითად თუ იქნება ადამიანი ოჯახში ძალადობის მსხვერპლი და მას
დასჭირდება თავშესაფრით სარგებლობა, შეუძლია მიმართოს მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორს, რომელიც მიეხმარება ამ გადამისამართებაში. ხა ჩვენ ახსენეთ არასულ ზონები, ხო? მე რამდენჯერმე მქონდა შესაძლებლობა რომ მივსულიყავი და შევხვდოდი, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მოწყვეტი და ყველაზე რთული ჯგუფია, ხო? სპეციალურად შეიქმნა ოთახი რუსთავში, სადაც მათთან უფრო სხვანაირი და განსაკუთრებული კომუნიკაცია მიმდინარეობს. ამ კუთხით თუ არის გამოსწორებული? ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც არასულ ზონებს ვეხებით, რომ ჩვენ უწყებაში გქონდეს ბავშვზე მორგებული გარემო. Да, მიმართულებითაც გვაქვს პროგრესი, იმიტომ რომ რუსთავში შევქმენით ესეთი გარემო სადაც სხვა გარემო და სხვა გარემო ჭირდება, აბსოლუტურად ბავშვი ადაპტირებული, კი ბატონ და უფრო მარტივი არის ბავშვისთვის გაიხსნას, თუ განსაკუთრებით ეს სექსუალური ხასიათის დანიშნულს ეხება და გვინდა ასევე გაფართოება და სხვადასხვა რეგიონებში ასეთივე ინფრასტრუქტურის მოწყობა, პრინციპში ჩვენ რუსთავის ოთახს აქტიურად ვიყენებთ ახლომდებარე რეგიონებში. ბატონო გოგა, ერთი წუთი გრჩება ეთერის დასრულებამდე და მე ასევე მინდა გითხოთ იმ ხარვეზებზე, რომელიც გამოიკვეთა, რომ არ გამოგვივიდეს მხოლოდ ასე თქვა პოზიტიურ ნაწილზე საუბარი, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ გითხრათ რა ხარვეზი გამოკვეთა ამგარეშე. რა თქმა უნდა, მიუხედავად ამ პროგრესისა, გვაქვს გამოწვევებიც და ჩვენი მოკლევადიანი სამომავლო გეგმებით ამ ხარვეზების გამოსწორებას ითვალისწინებს. გამძებელთა მგრძნობელობა, კვალიფიკაცია, ფიქრობთ რომ ჯერ კიდევ გვაქვს გამოწვევა და ამ მიმართულებით პერმანენტული ტრენინგების გაგრძელება საჭირო. თავად თანამშრომლობა და მომართვიანობა პოლიციის მიმართ, იმიტომ რომ რიგ შემთხვევებში მსხვერპლები, როდესაც მოგმართავენ, შემდგომ უარსაცხადებენ საკუთარი ოჯახის წევრების წინააღმდეგ ჩვენების მიცემაზე. ამიტომაც კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია მსხვერპლების გაძლიერება და ჩვენ ასევე ვმუშაობთ ელექტრონული ზედამხედველობის მექანიზმის დანერგვაზე, რომელიც ოჯახში მოძალადეებს გაუკეთდება. დიდი მადლობა გოგა ხატიაშვილი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს.